ჩემი საოცნებო ფიგურა, ხუთდღიანი მარათონი დღეს კვლავაც დავიწყე. მოგეხსენებათ ხო? მე პირველად რო გავიარე ხუთდღიან მარათონზე მოვიკელი 2 კილო და 700 გრამი, მერე 7 დღიანზე 2 კილო. ძალიან კმაყოფილი ვარ და რითია ხო საინტერესო? ყველა მომენტი არის გათვალისწინებული, იქ რაციონის დონეზე, იქ რაკვებითი დანამატები, რომლებიც ხელს უწყობენ წონის კორექციას, იქ წყლის ბალანსია, ფიზიკური აქტივობის გარეშე ხა რა თქმა უნდა არაფერი არ გამოვა და ფაქტი ერთია რა, რომ გაჯანსაღებული გამოდიხარ ამ დიეტიდან. გასაგებია რომ ხა ასეთ ხუთ დღეზე დიდხანს არ შეიძლება, მაგრამ ფაქტი ერთია, რითიც ძალიან მოვიხივლე, ხო, ეს დიეტები ზოგადად ისაც გიყვართ, მათ გასაგონად ვიტყვი, რომ აი რო იკლებ, მერე უკან არ ბრუნდება კილოგრამები და ამით ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ვისაც გინდათ შემომიერთდით, მე დავიწყებ.